Eterši ახალი სამზე ქართული ოფისის ძარცვა კიევში ორგანიზაცია ემიგრანტების საქართველოსთვის ოფისი დილით სამსახურში მისულ თანამშრომლებს გაძარცვული დახვდათ. Წაღებულია საკონსულო აღრიცხვაზე მყოფი ადამიანების ამონაწერები, ასევე ორგანიზაციის სადამფუძნებლო და სხვადასხვა სახის სამსახურებრივი დოკუმენტაცია. Ორგანიზაციის დამფუძნებელი ბიძინა ბიძიშვილი მომხდარს წინა საარჩევნო პერიოდს უკავშირებს და აქტივობისთვის ხელი შეშლის მცდელობა დაფასებს. Ბიძიშვილი ქართველი ემიგრანტების წინააღმდეგ განხორციელებულ მუქარის ზარებზე საუბრობს. Საქმეს კიევის პოლიცია იძიებს.